თანამედროვე ქართული კინო დიდ ეკრანზე ასეთი სათაური აქვს ახალ პროექტს, რომლის ინიციატორი და სულისჩამდგმელი ასე ვთქვათ გახლავთ საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრი და ეს იქნება პროექტი, რომელიც ორი თვის განმავლობაში გაგრძელდება და სრულიად უფასოდ აჩვენებს 40-მდე თანამედროვე ქართულ ფილმს. ჩვენ ახლა კოლაჟს ვხედავთ კადრებზე და ამ კოლაჟში წარმოდგენილია 2005 წლიდან დღემდე გადაღებული ფილმები, რომელსაც სრულიად უფასოდ ნახავს ქართველი მაყურებელი. Პირველი ტალღა ამ პროექტის გამართება კინო სახლის დარბაზში, რომელიც არის კინო აკადემიის სივრცე, თუმცა მაყურებელი უფრო მარტივად რომ მიხვდეს მისამართს, ეს არის კინო სახლის სივრცე ლურჯი დარბაზი, სადაც კვირაში 4 დღე, 4 საღამო დაეთმობა სხვადასხვა კინო ჩვენებებს. ამ ჩვენებების განრიგი, თავად პროექტის იდეის შესახებ და თავად პრობლემის შესახებაც ჩვენი სტუმარი ნინო ანჯაფარიძე ისაუბრებს, რომელიც გახლავთ კინოცენტრის პროექტების მენეჯერი. ხალბატონ ნინო, სხვათა შორის ამ თემას რომ ამზადებით, მეც მიფიქრე ამ პრობლემაზე და ჩვენ სტუდიაშიც ყოფილა იგივე შემთხვევა, გამოვა ახალი ფილმი მაგალითად. ჩვენამდე გვიან მოდის, ხო? ჩვენამდე გვიან მოდის. ვთქვათ, საუბრობთ რეჟისორთან ერთად, სახიობთან ერთად ვიხარი ამ ფილმის გამოსვლა, მაგრამ მერე რა ხდება? სად ნახულობს მაყურებელი ქართულ კინოს? ვფიქრობ, სწორედ ეს არის ამოსავალი წერტილი, ალბათ იმ პროექტისა, რაც იხსნება ზუსტად ხვალიდან ამ საინტერესო ორთვიანი ჩვენებების სახით, ხო? მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის და რომ აშუქებთ ამ თემას, ამ ნიშნულოვანია ჩვენთვის, კინოცენტრისთვის, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი პროექტი, რომელიც ეხა იწყება, მაგრამ მომავალ წელსაც გაგრძელდება და როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ეს არის თანამედროვე ქართული კინოს რეტროსპექტივა და აი ამ პირველ ეტაპზე თქვენ ახალის გამოდის დაახლოებით 2 თვე წარმოდგენილი იქნება 2005-2023 წლებში შექმნილი ქართული ფილმები და ეს არის პირველ ამ ეტაპზე სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმები. და ეს არის აბსოლუტურად უფასო, თავისუფალია დასწრება. უბრალოდ 36 ფილმი იქნება წარმოდგენილი. და კვირაში იქნება 4 დღე, 4 შაბათი. 5 დღე, მარიკა. 5, 4 შაბათი, პარასკევი, შაბათი, კვირა. კვირის დღეები, 4 შაბათი, 5 შაბათი, პარასკევი, ეს უნდა უთხრათ მაყურებელს. კვირია უკაცრავად. მაყურებელს უნდა შევახსენოთ, რომ კვირის დღეებში ეს იქნება 7 საათზე დაიწყება, ხოლო შაბათ კვირას დაიწყება 5 საათზე და ის ფილმები, რომელიც წარმოდგენილი იქნება შაბათ კვირას, აი ფილმის შემდეგ იქნება დისკუსია, ანუ მაყურებელს შესაძლებლობა ექნება შეხვდეს ფილმის გამთქმენელ შემოქმედებით გუბს და ზოგჯერ ესენი იქნებიან თქვათ კინოკრიტიკოსები, რეჟისორები, მსახიობები და ესეც ასე ვთქვათ საინტერესო ფორმა იქნება, იმიტომ რომ მაყურებელს ძალიან დიდი ხანია აინტერესებს ქართული კინო და იყო ესეთი თქვათ მოარული ფრაზაც კი, რომ ქართულმა კინომ დაკარგა ქართველი მაყურებელი, რომ ქართული ფილმი ძალიან იშვიათად ხდება, შეიძლება ვთქვათ, რომ არასდროს არ ხდება დიდ ეკრანზე, ძირითადად ისინი მაინც არიან წარმოდგენილი კენტრი ფესტივალებზე და ეს ძალიან ხო რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თავისი არსებობის მანძილზე ქართულმა კინომ არაერთი საინტერესო წარმატებული ჯილდო მოიპოვა სხვადასხვა მნიშვნელოვან ფესტივალებზე, მაგრამ ჩვენ ვთვლით რომ მაინც ყველაზე მთავარია რომ ხელმისაწვდომი იყოს, აი ეს არის სწორედ აი თქვენ აღნიშნეთ რომ ქართული კინო იყოს პირველ რიგში ხელმისაწვდომი ქართველი მაყურებლისთვის, იმიტომ რომ ქართველი მაყურებელი ფიქრობ ყველაზე ობიექტურად, შეიძლება სუბიექტურად რადაც, მაგრამ კარგია რომ აფასებს რა ხდება ხეს. ხო, ჩვენ გვაქვს უფლება რომ ნახოთ ქართული სასაზღვრო. იცოდეს რა ხდება თანამედროვე ქართული. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. იცით რაზე დავფიქრდი? მხვდებიან მსახიობები და აიქ ვიყავი გადაღებაზე, ხა ჩამოვედი, მერე იქ მივდივარ და ხვდები რომ ეს ადამიანები პროცესში არიან, მაგრამ ჩვენ არაფერი არ ვიცით. ვიგებთ წარმატებას ფესტივალზე და ან ძალიან დიდი ხნის შემდეგ გამოდის ჩვენთან კინოთეატრში. ხო, მაგრამ აი ესე აი გაქირავებაში ეს რაღაც დაიკარგა. მე ვამბობ იმ ის ადამიანი რომელიც სუდადიოდა კინოში და უცბად ეს წვეტა მოხდა და ეხლა არ აი რაღაც ფესტივალზე ძლივს უნდა ეშოვო ეს რა ქვია ბილეთი. აი არა არავის საშუალება რომ წავიდეს და თქვა ამ დიდ ფორუმებს დაესწროს, ხო, და ცოტა უხერხული მდგომარეობა იქნება, იმიტომ რომ არ არის ქართული მაყურებელი საქმის ყურში, რა ხდება დღეს ქართულ კინოში, შეაფასოს რა მიმდინარეობა, რა ტენდენცია, რა მე ძალიან ბევრი ჩვენი ფილმი არა და ამ ყველაფრის პარალელურად ასეთ წარმატებას აღწევს, ხო, და ამით განებიდა ნახოთ რა ფილმია, რითი მოიწონა, როგორ დაფასდა და ასე შემდეგ. აი ხა მაგალითად ამ კოლაჟს რომ აწყობდით, რომელიც გადის ეთერში და კიდევ გამოჩნდება პოსტერები, მართლა ძალიან ბევრი ფილმი არის დაგროვილი ისეთი, რომელიც ფიქრობ ფართო აუდიტორიას არ აქვს ნანახი სამწუხაროდ. ხა მანდარინები მაგალითად თავისი ვთქვათ ბექგრაუნდიდან გამომდინარე კი უფრო მეტად გახმაურდა, მაგრამ ბევრია ისეთი, რომელიც გამოჩნდება
ხდება, რომელიც მაინც შეზღუდულმა აუდიტორიამ დააკარგა. Და სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმები, ეს პირველი პროგრამა მოიცავს აი ამ ფილმებს 2005 წლიდან 2020 წლამდე, როგორც უკვე აღნიშნეთ, ანუ თანამედროვე კინო. Შემდეგ მომავალ წელს გაგრძელდება ეს პროექტი და უფრო მასშტაბური იქნება. Ანუ არ დაიჩაგროს მაგალითად სხვა ავტორების რეჟისორები და ასე შემდეგ. Ძალიან ბევრია, აი გაგიკვირდებათ, მაგრამ ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორიც არის საქართველო, საოცრად მრავალფეროვანი და მასშტაბური კინემატოგრაფი გვაქვს და ამას უცხოელები როგორც აღნიშნეთ უკვე ხედავენ, გვაფასებენ, კარგი პრიზები გვაქვს, კარგი ჯილდოები გვაქვს, მაგრამ ახლა ჩვენს დავიმსახურეთ, მე მგონი ქართველმა მაყურებელმა, რომ ჩვენ შევაფასოთ და მე მგონი ქართველი მაყურებელი უფრო მნიშვნელოვანია და მათი აზრი და მათი შეფასება, იმიტომ რომ ეს რაღაცა ცალმხრივია, იმიტომ რომ ახლა შეიძლება მეფიქრე, ახლა მაგალითად ლევან კოღუაშვილის ფილმს ვესწრებოდი გერმანიაში, ფრანკფურტში და სულ ფიქრობდი, რომ აი ეს ბრმა პაევნები, რომ ეხა ის იუმორი, აი ის რაღაცა ნიუანსები, შეთხვევითი ხო პაევნები, რომ სულ ღელავდი, რომ შევდიოდი, რომ აი ხა გერმანელი მაყურებელი ამას გაიგებს თუ არ გაიგებს და აი ზუსტად იმ სცენებზე იცინოდნენ, რაზეც ჩვენ გვეცინება და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ეხა გვაქვს ამ საშუალება. ჯერ ერთი ეს ფილმები არის გადაღებული, რომელიც საბიუჯეტიდან ფინანსდება ქართველი ხალხის ფულით. რა თქმა უნდა. ხო და ამ ქართულმა ხალხმა ეს ფილმი უნდა ნახოს, მე რო ვიხდი ჩემი ხელფასიდან რაღაცას, მე სადღაცა მინდა ვნახო, რომ აბა რა. ხო, და მნიშვნელოვანია ის, რომ არა კომერციულია, რომ თავისუფალია, რომ უფასოა, იმიტომ რომ არა აქვს ყველა შესაძლებლობა, რომ გადაიხადოს ის თანხა და ნახოს ის მისთვის სასურველი ფილმი და ძალიან ბევრია და ბევრი დაგროდა. ასე რომ აქედან გამომდინარე ეს ინიციატივა კინოცენტრის, რომ ვაჩვენოთ ეს ფილმები, გაგრძელდება, უფრო მასშტაბური იქნება და შემდეგ რაიონებში გაგრძელდება, სხვა ცენტრალურ ქალაქებში მეტი და მეტი მაყურებელი მოიწვია. უფრო მეტი წვდომა იყოს ქართული ფილმების მიმართ და მინდა აქვე ანონსი გავაკეთო, რომ შემდეგი იქნება უკვე მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ფილმები, დოკუმენტური ფილმები და ანიმაციური ფილმები. და გარდა ამისა, ჩვენ გავითვალისწინეთ ამ პროგრამის შედგენის დროს, რომ აღდგენილი ფილმებიც ჩაგვესვა და აი ამის ნათელი მაგალითია პირველი ფილმი, რითაც იხსნება ეს რეტროსპექტივი. ხვალ შვიცაძე კინოსახლში, ლურჯ დარბაზში. ეს იქნება ლევან ზაქარიაშვილის ძალიან ცნობილი და ძალიან მნიშვნელოვანი ფილმი თბილისი, თბილისი. აღდგენილ ვერსიას იხილავს მაყურებელი პირველ დიდ ეკრანზე და აქვე იქნება მისი მოკლემეტრაჟიანი ფილმი მამა. ძალიან კარგი პროგრამა არის. პროგრამა განთავსებულია კინოცენტრის გვერდზეც და ასევე ლურჯ დარბაზშიც იქნება გამოყენებული, რომ ზუსტად განრიგი ამოიწეროთ. დიდი მადლობა ქალბატონ ნინო სტუმბოვისთვის და მე მართლა გირჩევთ, რომ ხვალიდან ორი თვე გაატაროთ კინოსახლის ლურჯ დარბაზში. ძალიან კარგი ჩვენებები გელით. კვირაში 5 დღე სრულიად უფასოდ საღამოს 7-სა და 5-საათზე სხვადასხვანაირად იქნება განანაწილებული ეს განრიგი. რა საინტერესო როგორ იქნება დასწრება. დიდი მადლობა. წარმატებას გესურვებია, რომ ყველა გამოიყენეთ ამ შესაძლებლობას. საინტერესო პროექტია, მე ფლიტ და ეს უნდა გაგრძელდეს აუცილებლად და იქნება. დიდი მადლობა ქალბატონ ნინო. დიდი მადლობა ქალბატონ ნინოს და ეკა დავკარგეთ. ეკა გაქრა. ეკა მოწყა.